მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News-ზე. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ სკოლიოზზე, რა არის ეს დაავადება, როგორ უნდა ვიმკურნალოთ და როგორ უნდა რაზომები უნდა მივიღოთ მისი პრევენციისათვის. ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში კითხვებს ჩვენს კითხვებზე პასუხს და საინტერესო რჩევებს მოგვცემს ექიმი ნევროლოგი ვერტობროლოგი ლია მერაბიშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო ლია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ დავიწყოთ, რა არის სკოლიოზი? დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა მადლობა გამოგიცხადოთ და მინდა ჩვენს ტელემსმენელებს თუ რადიომსმენელებს აუხსნათ, თუ რა არის სკოლიოზი. სკოლიოზი ეს არის ხერხემლის პათოლოგია, რომელიც ძირითადად განპირობებულია შემაერთებელ ქსოვილოვანი პათოლოგიების ჯგუფს მიეკუთვნება. Ну, შემაერთებელ ქსოვილოვან პათოლოგიას ეკუთვნის ძვალი, სახსროვანი და ხრტილოვანი სისტემა. და თლიანად ჩვენი ხერხემალი, რომელიც არის საყრდენი ჩვენი ორგანიზმის და მამოძრავებელი ორგანო, აგებულია როგორც ძვლებისგან, ასევე ხრტილებისგან. ძვლებში ძვლებს მიეკუთვნება მალები, რისგანაც აწყობილია ჩვენი ხერხემალი, და ხრტილები, ეს არის მათ შორის, მალებს შორის არსებული ეგრეთ წოდებული დისკები, რომელიც ხერხემალს აძლევს ამორტიზირებას, რომ ადამიანმა თავისუფლად იმოძრავოს. გარდა ამისა, თითოეული მალის და მათ შორის არსებული დისკის წინ არსებობს ნევრალური არხები, რომელშიც ეგრეთ წოდებული ჩაწნულია ნერვული წნულები. წნულებში გულისხმება ნერვი, არტერია და ვენა, რითაც მარაგდება მთლიანად ჩვენი ორგანიზმი, როგორც ის მომარაგებით, ასევე ინერვაციით. აქედან გამომდინარე, თვითონ სკოლიოზი არის საკმაოდ სერიოზული ავადმყოფობა, რომელიც ძალიან ხშირად მომდინარეობს ბავშვობის ასაკიდან. ძირითადად სტატისტიკური მაჩვენებლების მიხედვით ეს დაავადება ხშირია 5-დან 12 წლის ასაკის ბავშვებში, თუმცა შემდგომშიც 12 წლის ზემო 18 წლამდე, სანამ თვითონ ძლოვანი სისტემა განიცდის ფორმირებას და ადამიანის ორგანიზმი ხდება სრულფასოვანი, ასე ვთქვათ 25 წლამდეც არის რისკები. ანუ რისკი ჯგუფებში სწორედ ამ ასაკის ადამიანებში. რისკი შედის 5-12, 12-18 და 18-25 წელი. კი ბატონო. რა შეეხება მიზეზებს, რატომ არიან ეს ადამიანები რისკი ჯგუფებში? ეს რისკი ჯგუფებში მეტომ არიან, რომ პირველ რიგში პრევენცია არის ჩვენს ქვეყანაში ცუდად დგას პრევენციის საკითხი, იმიტომ რომ საგანმანათლებლო დაწესებულებებში, როგორიც არის სკოლამდელი აღზრდა, საბავშვო ბაღები, სადაც უნდა ტარდებოდეს მშობლებისთვის პატარ-პატარა ტრენინგები, გაკვეთილები, იქიდან გამომდინარე, თუ როგორ უნდა მიეშველონ მის შვილს. მაგალითად, პირველი გამომწვევი მიზეზი ეს არის, რა თქმა უნდა, კალციუმის დეფიციტი. ბავშვებში კალციუმის დეფიციტით განპირობებული ძალიან ხშირად და გენეტიკური ფაქტორები ამას კიდე ხელს უწყობს, არის ძალიან მაღალი პროცენტი ბრტყელტერფიანობის ბავშვებში. აქედან გამომდინარე, თუ ბავშვი 5 წლამდე არ არის კონსულტირებული ექიმთან, ორთოპედთან, რაც ძალიან ხშირია ჩვენს რეგიონში, განსაკუთრებულად ძალიან დიდი პროცენტია, მაგრამ ის რომ ჩვენ როგორც ექიმებს დავალებული გვაქვს პროფილაქტიკურად ორთვემდე რომ უნდა გაესინჯოს ბავშვი, აი აქედან მოყოლებული დედებს ვაფრთხილებთ, რომ 3 წლამდე ბავშვი უნდა იყოს კონსულტირებული ორთოპედ ეს მე რომ განსაზღვროთ ტერფის ჩამოყალიბება როგორ მიმდინარეობს. აი ეს არის მომავალი რისკის ჯგუფი ბრტყელტერფიანობის, ეს პაციენტი თუ არ არის. აქედან გამომდინარე, პატარა ასაკში 5 წლამდე ჩვენ პაციენტებს ურჩევთ რომ მოვახდინოთ ასეთი ბავშვებში ვარჯიშები სპეციალიზირებული კალციუმით დატვირთვა ორგანიზმის და აი მიკროელემენტებით, რომლებიც შედის ჩვენს ადამიანის ძვლებში. აქედან გამომდინარე, უნდა იმართოს ჯერ პირველ რიგში აი სწორედ ის პრევენცია, რომ არ მივიდეთ ბრტყელტერფიანობის
Gen tumtsa genetikuri faktori ari ძალიან დიდი რისკი, რომელსაც გვერდს ვერ აulit, მაგრამ მაგისი კურნალობას და პროფილაქტიკას შეიძლება რომ არ ჩამოყალიბდეს ტელტერფიანობა, რომელსაც აქვს თავისი ხარისხი, არის პირველი ხარისხის მეორე, მესამე და მეოთხე ხარისხის ტელტერფიანობა და ხანდახან არის ხოლმე თანდაყოლილი ტერფმორუდობებიც, რომელიც ყოფილი შემთხვევები პირადად ჩემს პრაქტიკაში რომ ძალიან ბევრი ჩემი რჩევით პაციენტი გადაგვირჩენია ხოლმე, თუნდაც გამოგვისწორებია ტელტერფიანობა და რაღაცა ეტა პანდემია და პირდაპირ კავშირშია სკოლიოსთან. პირდაპირ კავშირშია, მინდა გითხრათ სკოლიოსთან. თუ ბავშვს აქვს ბრტყელი ტერფი, ის არის რისკი ჯგუფის, რომ მას შეიძლება განუვითარდეს სკოლიოზი. აქედან გამომდინარე, რა შეიძლება სკოლის ასაკის მოსწავლეებს სკოლაში იგივე დატვირთვით, აი ჩვენს ბავშვებს საკმაოდ მძიმე ჩანთები აქვთ ხრებზე მოკიდებული, რომელიც მის ხერხემალთან შეუსაბამობაში არის. ჩანთ ბავშვი არის სადღაც 12, 15 კილო, 18, 20 და ჩანთ არის 12 კილოიანი. ასეთ შემთხვევაში ბავშვს ადვილად უმრუდება ხერხემალი მით უმეტეს იმათ, ვისაც სწორედ კალციუმის დეფიციტი აქვს, ან მიდრეკილება აქვს, ან ტყელტერფიანობა, ან გენეტიკურად განპირობებული თანდაყოლილი ეს განწყობა აქვს იმისი, რომ შეიძლება რისკის ჯგუფში მოხვდეს ეს ბავშვები. ეს ერთი რომ ძიმე ჩანთა და მეორე კიდე ის, რომ სკოლაში ძირითადად აი ვერ ხერხდება ბავშვების ჯდომის სწორი პოზაზე ვერ ზიანა. აი უნდა ხდებოდეს ხოლმე თვეი ორ თვეში ერთხელ, მაინც ბავშვების გათანაცვლება სხვადასხვა მიმართულებით რო ვიждდეს გაკვეთილზე. ეს სკოლის ეხება ჩვენ ვსწავლობდით ბავშვთა და მოზარდთა ჰიგიენას, რაშიც ეგ შედიოდა და ხა რატომღაც ამოღებულია და ამას ძალიან ნაკლები ყურადღება ექცევა და სწორედ ამან განაპირობება დიდი რისკები სკოლიოზებზე. დიდი პროცენტი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პროცენტი არის დაწყებული საბავშვო ბაღიდან დამთავრებული სკოლის ასაკის ბავშვებში. აი ეს ორი მომენტი ხელს უშლის. არასწორი კვება. არასწორი კვება, კი არა, უფრო სწორედ არასრულფასოვანი კვება. კალციუმით ღარიბი საჭმელი, ხო, დასვენება, ცხოვრების სწორი წესის ჩამოყალიბება, არიან ბავშვები, რომლებიც მთელ დღის განმავლობაში სხედან ერთი და იგივე პოზაში სწავლა და ვერ დადიან დაუშვათ ცურვაზე, ვერ დადიან სპორტზე. სპორტი შესაბამისია, ზოგიერთ შრომას გონია, რომ აი ამ მის შვილს ატარებს კრივზე და ეს ძალიან კარგი არის, ყველასთვის ეს არ შეიძლება, ხო, უნდა განსაზღვრული იყოს, რომელი ტიპის ადამიანს რანაირი ხო ვარჯიშები ჭირდება თამათ იმ აი ეს სამწუხაროდ ფიზკულტურის გაკვეთილებიც რამდენად არის ჩვენ სკოლებში მე ამის პასუხისმგებელი არ ვარ მაგრამ რატომღაც გქონია რომ კი ბატონო ეს რაღაცა რისკ ჯგუფებს და გამომწვევ მიზეზებს სკოლიოზის ნიშნები როგორი აი პირველი ნიშნები პირველი ნიშნები ის არის რომ ზოგჯერ თვითონ შობელი ამჩნევს ვიცი რა ჩემი შვილი რაღაცა მოხრილი დადის ძალიან ჯდომა ჯდომის დროს არის ეგრეთი რა, მოხრილი, თავი წინ წამოწეული. ხანდახან მოდიან პაციენტები ძალიან პატარა ასაკში, მშობლები მეუბნებიან, ჩემ შვილს ტკივა ხერხემალი. ხო, და ასეთ შემთხვევაში ხშირად ხოლმე ქონია, რომ ჩვენ გაუკეთებთ რენტგენოლოგიურ კვლევას და იმ რენტგენოლოგიური კვლევით დასტურდება. ან გადავამისამართებთ ორთოპედთან და ორთოპედი უკვე განსაზღვრავს დაწყებული ტერფიდან დამთავრებული მისი ხერხემლის მდგომარეობაზე დაისმება დიაგნოზი და დროული ღონისძიებებით შეიძლება მივაღწიოთ ისეთ შედეგს, რომ ეს ბავშვი შემდგომში რაღაცა დიდი ავადმყოფობის რისკის ჯგუფში აღარ მოხვდეს. კი ბატონო, რა ტიპის სკოლიოზი არსებობს? სკოლიოზები სხვადასხვა სახეობა არსებობს. ჯერ პირველ რიგში არსებობს ხარისხები, 4 ხარისხის სკოლიოზია, პირველი მეორე სირთულების მიხედვით. არსებობს აი კიფოზი მაგალითად, როცა წინ არის. გონკერდის ყაფაზე არის წინ გადმოწეული და ხერხემალი არის კიფოს სკოლიოზი, ან თან წინ და თან გვერდზე. ნუ ესეთი ტიპის სკოლიოზები გვხვდება ჩვენ ძირითადად. გარდა ტერფების, როგორც თქვენ ახსენებთ, მტყელ ტერფიანობის გარდა კიდევ სხვა ორგანიზმში სხვა რაიმე ცვლილებებმა თუ შეიძლება გამოიწვიოს? კიდევ არა, იცით როგორ არის? ტერფიანობა, კვება და გენეტიკური ფაქტორები, ეს არის ძირითადად ძირითადი გამომწვევი ფაქტორები, ეს არის კი. თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან ხშირია ეს დაავადება. თვითონ ამ დაავადებამ სკოლიოზმა კიდევ შესაძლებელია თუ არა გამოიწვიოს? რა თქმა უნდა, სხვადასხვა დაავადებები და შეიძლება აუცილებლად, რა თქმა უნდა, თუ კიფოსთან აქვს საქმე და გულმკერდის ყაფაზე არის წინ გადმოწეული ასეთ ბავშვებში, თვითონ ფიოში გულმკერდის ღრუში არსებული ორგანოების პრობლემები ვითარდება, პათოლოგიები ვითარდება. ჯერ პირველ რიგში ფილტვების, შუა საყარის, სასუნთქი ორგანოების, ხო?
ან ბრონქების, ანუ ფილტვის ექსკურსია, ანუ გაშლა შეკუმშვა შეზღუდულია ასეთ შემთხვევაში და ყალიბდება ხოლმე ხანდახან სუნთქვის უკმარისობები და პაციენტები ინვალიდობამდე აი შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსამდეც კი მიუყვანიათ გემესამე და მეოთხე ხარისხის სკოლიოზებს და დასაწყის სტადიებში ხო გეუბნები ძალიან დიდი შანსია იმისი, რომ სკოლიოზის ბოლომდე განკურნება ცოტა ეს არის ცოტა რთული საკითხია, თუმცა შეჩერება არის შესაძლებელი, რომ პროგრესირებადი ავადმყოფობაა ეს და წინასწარ ეს და რაღაც ეტაპზე დასაწყისშივე გავაჩეროთ და შინაგანი ორგანოების პათოლოგიები ბამდე აღარ მივიყვანოთ ადამიანი. აღარ გართულდეს, დიახ. ამისი პრევენციები აუარებელია. პირველ რიგში წორი კვება, მეორე რიგში კალციუმით მდიდარი საკვები, რა თქმა უნდა, და არა მარტო კალციუმით, ფოსფორი, მაგნიუმი, მანგანუმი, მიკროელემენტები, რომლებსაც ადამიანის ზვლები შეიცავს და ასევე ვარჯიში, სწორი ვარჯიში და აი აუცილებელია ცურვა. ცურვა, რასაც ჩვენი რეგიონი სამწუხაროდ მოკლებულია, მაგრამ ცურვა არის ყველაზე საუკეთესო საშუალება. მეორე შემდეგ ეტაპი არის უკვე ვარჯიშთან ერთად ჩართული კომპლექსური თერაპია, ანუ ტაბლეტოთერაპია და დიდი დოზებით სწორკვებასთან ერთად კალციუმის დატვირთვა და მიკროელემენტებით. შეიძლება სწორი ვარჯიშები, მასაჟიც მიზანშეწონილია გარკვეულ შემთხვევაში და ჩვენთან ახალციხეში მკურნალობა როგორ ხდება ამ დაავადებით? განათლებები არსებობს ამის. იცი რა არის, ჩვენ იქიდან გამომდინარე, რომ ორთოპედიული მომსახურეობა ნაკლები გვაქვს. ჩვენ ყავს ხოლმე მომწვეული სპეციალისტები, ორთოპედი, ორი წლის წინ პატარა მე პირადად ფიზიოთერაპევტი ვარ და რეაბილიტოლოგი და მომწვეული მყავდა ხოლმე და მაგ ურთიერთობები ქალბატონ პროფესორთან, ნუნუ გეგეშიძე ორთოპედი, სადაც ხდება, ადგილზე ხდებოდა და ჩვენი მოსახლეობა რამდენადაც მე შევხედე, ნაკლებად დაინტერესდა, იყო ერთი ორი თვე და მე ისე პირველ რიგში ვიკვლევდით ტერფს და გქონდა ტერფის სკანერი ქვია, ანუ ტერფის კომპიუტერული კვლევა და ის უკვე ადგენდა ხარისხობრივად იყო თუ არა, ჯერ იყო თუ არა ტელტერფიანობა, მერე რომელი ხარისხის იყო და მერე თავიდანვე პატარასებში 5 წლამდე ურჩევდნენ პატარა ორთეზები ქვია ჩაფენილი სილიკონის საფენები, რომელიც ხელს უწყობს ტერფის სწორ აი დგომას, ანუ აი სწორედ ეს არის პრევენცია, რომ ასეთ ბავშვს არ ჩამოუყალიბდეს ბრტყელი ტერფი და თუ ჩამოუყალიბდება, მე შესაბამისად იყო კომპიუტერულად დამზადებული სუპინატორები, რომლებსაც ბავშვს ურჩევდნენ, ჩაიფენდა ამ სუპინატორს და იმაშებოდა, რა ქვია, ასწორებდა ამ კორექციას აკეთებდა ტერფის გარდა ამისა, თუ ტერფი სწორედ იდგება, რა თქმა უნდა, ხერხემასას ნაკლები დატვირთვა ეძლეოდა და აქედან გამომდინარე სწორედ ბრტყელტერფიანობის პროფილაქტიკას მიუყვა მართა აი ამ სკოლიოზის პრევენციაზე რა ეს გზა გადის და რისკები ნაკლებია უკვე რომ ასე თავატყობს სკოლიოზე დაემართოს და თუ დაემართება კიდე დასაწყის სტადიაშივე რომ მიუსწრებთ ის ვარჯიშებით ხდება ხოლმე მედიკამენტებზე ეტაპზე გაჩერებული ძირითადი ვარჯიშია მთელი მსოფლიო გადასულია სწორ ვარჯიშზე კი სწორად იქნება შერჩეული პოპულაციები რა აი რომელ სტადიაზე აქ და ჯგუფური ვარჯიში შეიძლება რომ პაციენტ ჩაუტარო და გადაარჩინო შემდგომი თუ რა რომ ზოგადად გავრცელებული ზოგადად გავრცელებული პირობები და მიზეზებიც თქვით ჩვენთან რა მდგომარეობა სადაც რამდენად ხშირად გაკითხავენ ზოგადად მომართვიანობა როგორია მომართვიანობა საკმაოდ დიდია პირველი რიგში ხო კიდე ერთხელ ვიმეორებ რომ აი პროფილაქტიკური მედიცინა რომ ბავშვი ჩვენთან უნდა შემოწმდეს ორი თვის ასაკში მართალია ორი თვის ასაკში ბავშვს შევერ აღმოუჩენ იქ ტყელი ტერფი იქნება თუ არ იქნება მაგრამ ხანდახან ტერფრუდობები გამომიმლენია ძალიან ხშირად ო ტერფრუდობები ან ორთოპედიული პრობლემები მენჯბარძაყის სახსარში შეზღუდულობა და დედებს ვასწავლით როგორ უნდა ამარჯიშონ პატარები და ეს პატარა 6 თვის ასაკამდე თუ სწორედ მოხდა მისი ვარჯიში გადაგვრჩენია უამრავი დაახლოებით აი დროულად როდესაც მოხდება ეს დიაგნოსტირება და აღმოჩენა ამ დაავადების რამდენ ხანშია შესაძლებელი სრულად განკურნება აიცით როგორ არის თუ პატარა ბავშვი გაკითხავს და იქ არის რაღაცა ტელტერფიანობა ან მენჯბარძაყის ორთოპედიული პრობლემა და იმას ჩაუტარებ 6 თვემდეც აი გარანტირებული იქნება რომ ამ ბავშვს ეს პრობლემა არ ექნება. მე უკვე ვიბარებ დაცრების პერიოდში, მე ვიბარებ ხოლმე და მაგ ოჯახის ეკიმას მეტალყურიობას უწევს და როგორც კი შევნიშნავთ ხოლმე უკვე გადამისამართება ხდება ორთოპედთან და იმისი საშუალებაც არის რომ თუ მოსახლეობას არ შეუძლია თბილისში
სპეციალისტები მოვიწვიოთ და ადგილზე მოხდება ხოლმე. ძალიან ხშირად ჩამოდიან ხოლმე ჯგუფები ჩვენთან ევექსის კლინიკაში, პედიატრები, ორთოპედები და ასეთ ბავშვებს კი არა მოსახლეობას უწევენ ხოლმე პროფილაქტიკურ ღონისძიებებს და მერე დიდ ცენტრებში ციბარებენ უფრო ღრმა კვლევებზე. ტომოგრაფია, მაგნიტურეზონანსული უკვე გართულებული ფორმები რო არის, მან კეთდება ჯერ რენტგენოლოგიური კვლევა, მერე MRT კვლევა მაგნიტურეზონანსული და ის ხარისხიც დადგენდება და შეირჩევა კიდევ კუნალობის მეთოდიკაც. ახლა ადგილზე ჩვენ აქ მაგას ვერ კუნალობთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დიაგნოსტიკა აუცილებლად შეგვიძლია და რჩევები დედებზე დროულად მოხდეს ამავადყოფობის დია. კი ბატონო, ძალიან საინტერესო დია. აღმოფხვრა და რაღაც ეტაპზე გაჩერება რა მნიშვნელოვანია. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ბოლოს ვიდრე გადაცემას დავასრულებდით, ქალბატონოლია, რამდენიმე აუცილებელი ასე ვთქვათ რჩევა და წესი გითხრათ რა იმისათვის რომ მოხდეს პრევენცია და ხო, პირველ რიგში, ანუ ჩვენ წყალშიც, აი წყალშიც ნაკლებია მიკროელემენტები. წყალიდან დაწყებული რომ ჯერ ერთი ადამიანმა პატარა ასაკიდან დაწყებული და მოზარდობაშიც და დიდობაშიც დიდმა აუცილებლად უნდა მიირთვას 2 ლიტრა მინიმუმ წყალი. წყალი არის კარგი მეტაბოლური პროდუქტი. წყალში შედის უამრავი მიკროელემენტი, რომელიც ჩვენი ორგანიზმისთვის არის აუცილებელი. ჩვენი მოსახლეობის დიდი პროცენტი წყალს ღებულობს ძალიან ცოტას, მით უმეტეს ბავშვებიც, თუნდაც ბავშვი. დავშვათ თუ ბავშვმა დღეში უნდა მიიღოს 1.5 ლიტრიდან ლიტრამდე, მოზარდმა ლიტრიდან ლიტრა 1.5-დან 2 ლიტრამდე, ამას ძალიან ცოტა პროცენტი. გაუწყლოებული ხერხემალი კიდე ადვილად მრუდდება. და სწორედ ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომ გაუწყლოებული ხერხემალი მალე მოიღუნება და გამრუდება და მივდება სკოლიოზამდე. ეს ერთი. მეორე სწორი კვება, რომ მოსახლეობა ბავშვობიდან დაწყებული უნდა ჯამოს. პირველ რიგში მინდა მომავალ დედებს და დედებს ურჩიოთ, რომ ბავშვი უნდა იკვებოს ძუძუთი. იმიტომ რომ დედის ორგანიზმიდან გადადის ძალიან ბევრი ვიტამინი და მიკროელემენტი, რომელიც ბავშვისთვის და მისი ძლოვანი სისტემის ფორმირებისთვის არის აუცილებელი. თუ დაუშვათ, ვერ იკვებება ძუძუთი და სხვადასხვა ფაქტორები არსებობს ამისი ხელოვნურ კვებაზე, დამატებით უნდა მივცეთ რძის პროდუქტები 4-6 თვის ასაკიდან. მაგალითად ხაჭო, ნადუღი, ცოტა მოზდილასაკში ჭყინტი ყველი, ნუ რძის პროდუქტი, ასე ვთქვათ. შემდეგ თევზეული, რაშიც დიდი რაოდენობით არის ფოსფორი და სხვა ესეთი მიკროელემენტები, რომელიც ჩვენ ძვას ჭირდება. ძროხის, ხორცის, ნახარზეს, ფულიონებზე დამზადებული სადილები. ანუ იმისი თქმა მინდა, რომ სწორი კვება. ზღვის პროდუქტი, მარტო თევზი არა, ზღვის პროდუქტი, რაშიც დიდი რაოდენობით არის სწორედ ის მასალა, რაც ჩვენს ხერხემლისთვის არის აუცილებელი. ანუ პირველ რიგში კვება. სეირნობა და სუფთა ჰაერი. საბავშვო ბაღებში პატარა გაკვეთილების ჩატარება, რომ ავიცილოთ მშობლებთან, რომ ურჩიოთ შემოწმოს მისი ბავშვის ტერფი და თუ თვითონა ვერ ეს არ შეუძლია მიმართოს დროულად ექიმს, რომ ემე ექიმა გადაამისამართოს ორთოპედამდე და დროულად მოხდეს ამ ბავშვის დიაგნოსტირება და ტერფის სწორი ფორმირება და აქედან გამომდინარე მისი ხერხემლის. თუ რა ვარჯიში ჭირდება სკოლაში, ჩანთებში რამენაირად თუ არ არის აუცილებელი ბავშვმა, თუ 10 გაკვეთილი აქვს თუ 6, 10-ვე წიგნი ატარო სკოლაში. აი რაღაცნაირად უნდა გადანაწილდეს ალბათ ის წიგნების რაოდენობა, რომ სიმძიმე ბავშვმა ხერხემლიდან მოიხსნას. გაკვეთილზე ჯდომის წორი პოზა ბავშვისთვის. პირდაპირი პროექციები და გვერდით პროცესში უნდა შენაცვლდეს ბავშვები. მარჯვნიდან მარჯვენა ფლანგზე მდგომა ბავშვმა რაღაცა ორი თვის მერე უნდა გადაინაცვლო მარცხი. წარმოიდგინე როგორ ზის არა ბავშვი და პირიქით. პატარა შესვენებაზე პატარა ვარჯიშების ჩატარება. დაუშვათ, ხო არის რაღაცა წუთიანი შესვენება. აი ამ 20 წუთზე უნდა იყოს რა რაღაცა ვარჯიშების სქემები შემოღებული სკოლაში, რომ პატარა პრევენცია გაკეთდეს. ეს აუცილებელია და დროულად თუ შენიშნა დედამ, რა თქმა უნდა, პროფესიონალის დონეზე უნდა ჩაერთოს სხვა დიახ სხვა ცოდნისა და სხვა შესაბამისი პროფილის ექიმი, ანუ ასე ვთქვათ, ძირითადად ორთოპედები განსაზღვრავენ ამას. ეს არის ჩემი რჩევა და თუ დროულად მიმართავთ ექიმს, ძალიან ძიმე ავადმყოფობების აცილება შეიძლება თავიდან. რამდენიმე ჩემს ბავშვობაში და ახალგაზრდობაში მე ვიცი, რომ იქ სადაც იყო ტელტერფიანობა, ასეთი ბავშვები სამხედრო სამსახურში არ მიყავდათ. წვევამდელები, იმიტომ რომ ანუ ტყელი ტერფი რისკია იმისი, რომ მას რამე პათოლოგია შეიძლება, იარაღის სიმძიმე მაგათვის არ შეიძლება, აკრძალვებია და აქედან მარემ შეგვიძლია რომ თავიდანვე გაჩნდა ხარშობილი, დროულად
მიმართოთ ექიმს, იმ ექიმმა, ოჯახის ექიმმა, გადაამისამართოს სპეციალისტმა. სპეციალისტმა კიდე კიდე მისზე მაღალ სხვა პროფილის სპეციალისტთან და ამ დავადების აცილება თავისუფლად შეიძლება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის. ქალ ბატონო ლია, მე ჩემს მენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ სკოლიოზზე ვსაუბრობდით, რომელიც მართლაც ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადება და აქტუალური პრობლემა არის დღეს ხერხემლის დაავადებებს შორის. ქიმი ვერტებროლოგი ლია მერაბიშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ჩვენ მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს ახალ თემით და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.